Mihail Saakashvili მოწამვლის ფაქტს ექსპერტები და მედიკოსები ადასტურებენ. Პირველად, ემპათიის დამფუძნებელი მარიამ ჯიშკარიანი ხმამაღლა აცხადებს, რომ მესამე პრეზიდენტი მძიმე მეტალებით არის მოწამლული. Ტოქსიკოლოგიური კვლევით Saakashvilis სხეულში აღმოჩენილია ვერცხლის წყალი და ბისმუტი. Ეს არის მძიმე მეტალები, რომლებიც მცირე დოზაც კი ორგანიზმში შეუქცევად და ფატალურ პროცესებს იწვევს. Ამ ინფორმაციის გავრცელების შემდეგ მედიკოსებმა კიდევ უფრო ხმამაღლა მოითხოვეს Saakashvilis სამკურნალოდ გადაყვანა. Მათი აზრით, ბერლინის შარიტეს კლინიკა ერთ-ერთი შესაძლო დაწესებულებაა, სადაც მესამე პრეზიდენტი უნდა გადაიყვანონ. იურიდიულ მექანიზმად კი შესაძლოა სასამართლოს გადაწყვეტილებასთან ერთად სალომე ზურაბიშვილის შეწყალებაც იქცეს, თუმცა ამ თემაზე ქვეყნის მოქმედ მეთაურს მართველი პარტიის ოდიოზური ლიდერები უპირისპირდებიან. ჩვენ ჟურნალისტი ზურა პეტროსიანი მუშაობს თემაზე და ახლა ის შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. ზურა, როდის გასაჯაროვდება ტოქსიკოლოგიური ექსპერტიზის პასუხი და რა პოზიცია აქვს პრეზიდენტის ოჯახის წევრებს მიხეილ სააკაშვილის შესაძლო მოწამვლის ფაქტთან დაკავშირებით? საბოლოო ვერდიქტი ამ საქმეში უნდა სავარაუდოდ სამშაბათს გახდება ცნობილი, როდესაც ამერიკელი ტოქსიკოლოგების დასკვნა გასაჯაროვდება და შესაძლოა დასკვნა იმდენად სკანდალური იყოს, რომ თლიანად ქვეყნის რეპუტაციას კი შეირყას, თუმცა მანამდე მიხეილ სააკაშვილის ოჯახის წევრები ყველა მხარეს მოუწოდებენ, რომ თავი შეიკავონ მსგავსი განცხადებების გაკეთებისაგან, ვინაიდან ისინი ფიქრობენ, რომ ნებისმიერი განცხადება ახლა ხელისუფლების მიერ შესაძლოა იყოს აღქმული როგორც პოლიტიკური და შესაბამისად ეს პროცესებს დააზიანებს. აი, უკვე სამშაბათს კი, როდესაც ამერიკელი ტოქსიკოლოგები საკუთარ საქმეს და სიტყვას ითქმენ, ამის შემდეგ უკვე გადაწყვეტა თუ როგორი და როგორ და რა ნაბიჯებით იმოქმედებს მიხეილ სააკაშვილის ოჯახი. მიხეილ სააკაშვილი არის ინტოქსიკაციის მსხვერპლი, იგი დაექვემდებარა წამებას, არაადამიანურ მოპყრობას და შესაძლებელია სიკვდილის მცდელობასაც. ცენტრ ემპათიას დამფუძნებლის მიერ დღეს დილით გაკეთებული ეს განცხადება მიხეილ სააკაშვილის საქმეს თავდაყირა აყენებს და ქვეყანას უპრეცედენტო საერთაშორისო სკანდალში ხვევს. მიხეილ სააკაშვილი მოწამლულია. ამ დასკვნამდე 10 კვალიფიციური სამედიცინო ექსპერტი ხანგრძლივი მსჯელობის შემდეგ მივიდა. ჩატარებული გამოკვლევებით დადგინდა, რომ სააკაშვილის ორგანიზმში სამი მძიმე მეტალია აღმოჩენილი: ვერცხლისწყალი, ბისმუტი და ბარიუმი, რომლებიც პრეზიდენტს ეტაპობრივად წამლავდა. შოკისმომგვრელი ფაქტის გასაჯაროვების შემდეგ ცენტრ ემპათიას დამფუძნებელმა დაუყოვნებლივი რეაგირებისთვის სალომე ზურაბიშვილს მიმართა. მოუწოდებთ პირადად მე ეხლა აქედან სალომე ზურაბიშვილს ადამიანის სიცოცხლის გადარჩენისთვის მიიღო ზომა და დღესვე შეიწყალოს მიხეილ სააკაშვილი. ასევე მოუწოდებ ხელისუფლებას სისულელების საუბარს თავი დაანებონ. საკითხი არის ძალიან სერიოზული და სანამდე არ მომხდარა დიდი სკანდალი, მოუწოდებ მიიღონ ზომა. სასწრაფოდ დღესვე გადაყვანილი იქნას მიხეილ სააკაშვილი შარიტეს კლინიკაში მომდევნო დიაგნოსტიკისათვის და მკურნალობისათვის. მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის სავალალო შედეგები და დამძიმება იწვევს თანდათანობითი ინტოქსიკაცია, რომელიც შესაძლებელია დღესაც გრძელდება. თუ სააკაშვილი მოწამლეს, ჩნდება კითხვა როდის. მესამე პრეზიდენტის უფლებადამცველი მიანიშნებს, რომ ფაქტს ადგილი შესაძლოა პენტენციურ დაწესებულებაში ჰქონოდა. შალვა ხაჭაპურიძე იხსენებს იმ ეპიზოდს, როდესაც სააკაშვილის მდგომარეობა უკიდურესად დამძიმდა და მან გონება რამდენჯერმე დაკარგა. ამიტომ ადვოკატი მიიჩნევს, რომ მძიმე ტოქსინები სააკაშვილის ორგანიზმში სწორედ ციხეთა სისტემაში ყოფნის დროს მოხვდა. მე ვადასტურებ ფედგარებებას, რომ სააკაშვილის მდგომარეობა მართლაც მძიმეა. განსაკუთრებით ბოლო დღეებში მოხდა მისი დამძიმება. ას აქვს გონების კარგვის ეპიზოდი პირველად რუსთავის ციხეში. აქედან იწყება უკვე ტოქსიკოლოგის კვლევა. ამერიკელი ტოქსიკოლოგი აი ამ პირველი ეპიზოდიდან იწყებს მან ასე ჩათვალა საჭირო. დაპატიმრებული პრეზიდენტი კლინიკა ვივამეჩი 12 მაისს გადაიყვანეს. მანამდე კი ის ჯერ რუსთავი, შემდეგ კი გლდანის საჯარო ასულების დაწესებულებაში იმყოფებოდა. როგორ მოხდა მძიმე მეტალები პატიმრის ორგანიზმში, ეს კითხვა დღეს მთავარმა პენდენციური დაწესებულების სამედიცინო დეპარტამენტის ყოფილ უფროს დაუსვა, თუმცა თამთა დემურიშვილი კითხვაზე პასუხების გაცემას გაიგზა. ჩვენ ინფორმაცია არ გაქვთ, რომ ეკა ინტენსიურში აღარ მუშაობ, დიდი ხანია ალბათ, ხო? როდესაც მუშავდით იმ ეპიზოდზე არის საუბარი 6 და 9. ინტენსიურში აღარ მუშაობ და კომენტარს ამ საკითხზე არ ვაკეთებ. მადლობა, ნახვამდის. რაზე გავლენის მოხდენა შეუძლია აღმოჩენილ მძიმე მეტალებს ადამიანის ორგანიზმზე? სპეციალისტები განმარტავენ, რომ თავარი რაც ამ მოწამლებს ახასიათებს ნერვული სისტემის თანდათანობითი და შეუქცევადი დაზიანება. გარდა ამისა, ხანგრძლივი ზემოქმედების შემდეგ ხდება ორგანიზმის დასუსტება და მისი სრული განადგურება. ამიტომ შესაძლოა დაპატიმრებული პრეზიდენტის უმძიმეს დიაგნოზებში წამყვანი როლი სწორედ მძიმე მეტალებით ინტოქსიკაცია მითამაშა. ეს იწვევს ნერვული სისტემის დაზიანებას, ნეირონების დაზიანებას და ასე შემდგომ. ქრონიკული მოწამვლის დროს ხდება ამ ელემენტების თანდათანობით ორგანიზმში შეღწევა და არა ერთბაშად. ხოლო როდესაც არის დაუშვათ ერთბაშად მიღებული, ამ შემთხვევაში კლინიკა ბევრად მძიმედ მიმდინარეობს და
ძალიან ჩქარა შეიძლება სიკვდილი დადგეს. პირველი ეჭვი და პირველი კითხვა გაჩნდა მაშინ, როდესაც მიხეილ სააკაშვილს დაემართა ეპილეფსიური მსგავსი გულყრა, რომელიც აბსოლუტურად აუხსნელი იყო, არავითარი ეს ორგანული საფუძველი მაგას არ ჰქონდა და მაქედან არსებობს ეს კითხვა. რა თქმა უნდა, მძიმე მეტალები მოქმედებენ ნერვულ სისტემაზე და კიდევ ბევრ სხვა სისტემაზე, თუმცა მაინც არ მინდა დაკონკრეტდეს, სანამ არ იქნება ზუსტი პასუხი მოსული. სკანდალური ინფორმაციის გასაჯაროვებიდან რამდენიმე საათში ევროკავშირის წარმომადგენლობაში მედიკოსები ზღია წერილით შევიდა. ექიმები ევროკავშირის ელ შუამდგომლობასა და მიხეილ სააკაშვილის ევროპის კლინიკაში გადაყვანას თხოვენ. წერილში აღწერილია ეს შესაძლო მძიმე გამოსავალიც, რომელიც ამპირობის შეუსრულებლობის შემთხვევაში შეიძლება დადგეს. ჩვენ მოვედით ევროკავშირის ოფისთან და საერთოდაც მივმართავთ საერთაშორისო საზოგადოებას და საქართველოში აკრედიტებულ დიპლომატიურ კორპუსს, რომ დაგვეხმაროს მესამე პრეზიდენტის სიცოცხლის გადარჩენაში. სირაქლემობა დამთავრდა, მდგომარეობა არის კატასტროფული, უმძიმესი მდგომარეობაა, ამიტომ რასაც ამბობდნენ ქვეების წინ არ გვიჯერებდნენ და ეხლა უკვე დადასტურებულია, რომ მძიმე მეტალებით არის ადამიანი მოწამული. ვიმედოვნებ, რომ დღესაც საერთაშორისო საზოგადოება გაიგებს ექიმების ხმას იმისათვის, რომ გადავარჩინოთ პაციენტის სიცოცხლე და გადავიყვანოთ იგი შესაბამისი გამოცდილების მქონე კლინიკაში. სანამ ექიმები სააკაშვილის ჯანმრთელობის გადარჩენას ცდილობენ, ქართული ოცნება პრეზიდენტ ზურაბიშვილს ახალ დირექტივას უგზავნის. ხელისუფლების უკმაყოფილება დღეს თეატრულოკიანმა გააჟღერა. კულტურის მინისტრის რანგში მყოფი ყოფილი იუსტიციის მინისტრი ზურაბიშვილს პირდაპირ მიუთითებს, რომ მიხეილ სააკაშვილის შერწყალებაზე არც კი უნდა იფიქროს. ოცნების მუქარანარევი პოზიცია დღეს მეხუთე პრეზიდენტმა პარლამენტიდანაც მოისმინა. მეც გამომქვამ, რომ მისი უარყოფითი პოზიცია სააკაშვილის შერწყალებასთან დაკავშირებით არ შეცვლილა. გადაწყვეტილების მიღებისას სასამართლო არის დამოუკიდებელი და დაემურავი, მათ შორის საქართველოს პრეზიდენტი განიზრახავს, რომ რაიმე ტიპის გადაწყვეტილების მიღებისკენ მოუწოდოს მოსამართლეს. სააკაშვილის შესაძლო მოწამვლის საქმეზე წერტილი ამერიკელმა ტოქსიკოლოგებმა უნდა დასვან. მანამდე კი პრეზიდენტის ოჯახის წევრები ყველა მხარეს განცხადებების გაკეთებისაგან თავის შეკავებისკენ მოუწოდებენ. საბოლოო ვერდიქტი უკვე მომდევნო სამშაბათს გახდება ცნობილი. მე ვთხოვდი ყველას, ვისაც შეხება ფონი ამ წელიწად და რამდენიმე წლის განმავლობაში ამ საქმესთან, თავი შევიკავოთ ნებისმიერი დამატებითი განცხადებისგან. ვაცადოთ ექსპერტებს, ვაცადოთ მის ადვოკატებს იმუშაონ და დავალოდოთ შემდეგ სამშაბათს წერტილი დაესვება ამ საქმის ყველა დეტალს. სააკაშვილის მდგომარეობა უმძიმესია, თანხმდებიან მედიკოსები, ამიტომ გამოსავალი მხოლოდ ერთია, მისი დაუყოვნებლივი ტრანსპორტირება ევროპის წამყვან სამედიცინო დაწესებულებაში. ამისთვის დრო სულ უფრო ცოტაა. გადაწყვეტილება მომდევნო კვირას უნდა იყოს მიღებული.